Sata, da Sisata, da Fulisat, Sisata. Amin. Smanu da danu. Sul upro, da upro uahlo debit. Didi mafas, did mafas, osam zadebeli pirevi ube daitro, dres, trend, Irseneb, Eglesia, dres, Irsenebs, Sashine, Samjaus, Business, Meore, Moswas. Ia, Titmis, Zed Marcus, Cine, Ertic Militandre, Business, Eglesia, Meore, Moswis, Sahe, Wachsenebs. Alba Tadwili, Misa Petria, Pato. Es, Schoreba, Tuti, Sofelia, Argatuicit, Chuen, Argatuicit, Gansa Putrevi, Upro Hanses, Shesul Mahalhma, Tu Matrat Ra, Tuti Sopelia, Es Chuen Schoreba, Radidegula Tutoda, Artur Magatsma, Artur Magenia, Am Schorebas, Tuti Sopel, Segi, Tuti Alari, Sadrat, Samuzdat, Slamde, Midis, Tuicot, Slamde, Odhmot, Slamde, Medic, teba zogje, magram, tuti sopelies, moi hetau, kuerceda, kasuliam tebi dro. Esegi, es choreba, elapri, ce n-am mișe sa hebi, zaliam bevgen gui sa uri, es choreba, ari amaueba, amaueba. Es choreba, ari tuti sopel, amitom, pena argatunda, da pitudes, tavis maradiu, pedeset, manda da. Ei, atcum, ojaki, da, unda mihedo ojaks, unda mihedo ahlobleps, unda siasru, șeni, asetat, ovaleo, da, tuti sope și razga, ca profesii sa tsar, arbie, da, uțile velia, da, ovalehat, cristianul, da, atcum, da, ovalehat, ce, magra, havaria, unda, da, da, unda, ico, ovelicați, Bolos, Cristina și Marto al Targe. Verți aici, vera se s-a împărtășit. Verți Simbidres, verți Nici, verți Tanam de Bobas, Zala Uplebas, vera pe ce verți aici. Pe la fel și și undeva, tot de să-ți gafa la împărtășit. Amito, Cuiani Cații, Mihute Baro, ai raundat avivo, Cristina și Ritundat Arge, ai am sacrus unda Mihedo, Smanu Dada. Da martrați treondeli, sahareba, ahet rogor, pe uneba, mațhovariți. Iar am obțru, ai mou al meu, redmoz, da, șeșin da, se mogiva, da, i se mogiva, dar, în ahet ras am obțru, mou al meu. Da, ca o națile, Adamidan mogolezi, vitrei, u canaschel, Adamian am de bicicle pe mașini, ca o națile, marțhenit, gaușel, Vinț ujulot moicță. Huelas, margeone, davene, vinț etilat moicță, da, vinț cristianulat moicță. Da, bolos marțenit, ope viitu, iar o, imagram, upalo, radava șaveto, ratomu, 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 vișe, jojo hecio, da, upali ambops, imitoro, arț ceamatuit, arț maceametu, și eu da, Urodat Haliar Damalevinet, este ugulismot, ițhove, ițhovebași. Atimari Vihavia, rodiso, ce ne se, rodiso, dai Adamias, omel sa țarga ukete, da ciure buseso, is me, me argamitete. Da, matlebi, ipirikitet, cuia rodis, gnahet, șieri, rodis, da, ai hvela, visați mieci, da, bule, da ciure bule, ihavi, iho, ეს მე მომეცით და ამის გამო თქვენ გაცხოვოთ. ესე იგი, რა დიდი საქმეა ძმანო და დანო? რა დიდი საქმეა ღარიბებისთვის, გაჭირებულებისთვის მოწალების გაცემა. ეს ყველაზე დიდი საქმე. აქ უფალს არ უთქვია. თქვენ რომ აი მარჯვენი ჩემთან ყოფნებ, აი რომ გააკეთეთ ესა და ეს და გააშენეთ ისა და ესა და აი ამის ღარიბს რომელსაც უჭირდა და მიეც, აი ამის გამო თქვენ გაცხოვნეთ თვით. აი ყველაზე დიდი სიკეთე ძმანო და დანო. ყველაზე დიდი. თან როგორ აიცით? ნახეთ მიაქციეთ სიტყვებს ყურადღება. როდის გნახეთ უფალო და როდის მოგეციტო? ანუ
ხარიბებს, როდესაც აძლევ ფულს, როცა გაჭირებულ ადამიანს ეხმარებ ძმანო და თანო, ის არ ჩანს. არ ჩანს. შეიძლება რაღაცა დიდძალი ფულით, მილიონი, შეიძლება რაღაც ააშენო და ყველამ თვას, აი კაცი გამოჩენილი და აი თქვან და ეს მილიონი შეიძლება ღარიბებს დაურიგო და ვერანოებს ვერ გაიქოს. აი ამიტომა ეს ნათქა. აი ეს ღარიბებს რო დაურიგა, რო ამით არ გამოჩნდა, რომ ესე გაჭირებულებს, ეს აი წონა ღვთის წინაშე და არა კაცთა და ამიტომ ეუნება. აი ის მიეცით იმას, ის მე მომეცდე, ისინი გაკვირებული არიან როდის, იმიტომ რომ ეს იყო არა ანგარებით, არა იმისთვის, რომ თავი გამოეჩინათ, არამედ აი ესე ქრისტიანული კუთხით გაკეთებული დიდი სიკეთე. ზმანო და დანო. ზოგიერთი ადამიანი ამბობს, რატო იქნება მეორედ მოსვლა? რატო დასრულდება ეს ქვეყანა? რატომ დაინგრევა ყველაფერი? ჯერ ერთი ჩვენ უნდა ვიცოდეთ. მართლაც იქნება საშინელი წარღვნა, ცეცხლი, გადაიგუგება ყველაფერი მეორედ მოსვლის დროს, როცა მაცხვარი მოვა. თქვენიც პირველი წარღვნა იყო წყლით და ეკლესიური სწავლებით გადმოცემით, მეორედ მოსვლა, მეორედ ესე იგი უკვე წარღვნა იქნება ცეცხლით. მაგრამ ჩვენ არ უნდა დაგავიწყდეთ, რომ ეს ყველაფერი გარდაიქმნება, როგორც წმინდა წერილში წერია, ახალ ცად და ახალ მიწა. ანუ რასაც უყურებ, ზოგი ამბობს, ეს სიმშვენიე რატომ უნდა დაინგრეს? არ დაინგრევა. გარდაიქმნება. იმ მომენტში მეორედ მოსვლის დროს ეს იქნება ცეცხლოვანი, ეს იქნება დიდი წარღვნა, მაგრამ მერე გარდაიქმნება და იქნება, როგორც წმინდა წერილში წერია, ახალი ცა და ახალი მიწა. უკეთესი გაცილებით ვიდრე ჩვენ ვხედავთ ამას ზმანო და დანო. ასე რომ ამ მხრივ არ ღირს ესე თქმა, რომ რატო ეს სილამაზე რატო დაიშვა. პირიქით, ეს სილამაზე უსაზღვროდიდან იქნება გარდაქმნილი, როგორ ეს საიდუმლო აქტის ამის გონებით მიცდომა შეუძლებელი. მეორე ზმანო და დანო. ზოგჯერ თუ ხარ, რატო იქნება მეორედ მოსვლა? რატო დავისჯებით? აჰა, ბატონო, დღეს რაც ავიკითხე. ვიკითხა, რომ დაიჯები. მარჯვენი ჩემსა იმ ხალხს დავაყენებ, ამბობს უფალი, ვინც იცხოვრებს მოყასის სასარგებლოდ და არა მარტო თავის თავისთვის. და იცხოვრეს და ხორჩი. გაცხდები და აცხდები ზმანო და დანო ამ საშინელებას მარადიულ ჯოჯოხეთს. გუში ძალიან ბევრს ათვალიერებდი საკითხავ დღევანდელი დღის საკითხავებს, გადავხედე ასევე ქადაგებებს, ბევრი რამე ამოწერე, რა თქმა უნდა ახლა არ გამოვა ყველაფრის თქმა, მაგრამ აი რამოდენიმე მინდა ზმანო და დანო თქვენ აი ამ ამონაწერებიდან, რაც კი შეეხება დღევანდელი კვირის ქადაგებებს, დღევანდელ საკითხავებს, რომ სული სასარგებლო მივიღოთ. ადამიანი იმ ზომით არის ბედნიერი, რა ზომითაც მოიხვეჭ ღვთის მართს. ამ სიხარულს ვერ წაართმევს მას ვერავინ და ვერაფერი, ვერც ავადმყოფობა, ვერც დემონების ძალადობა, ვერც თვით სიკვდილი. ამიტომ იყო, რომ წმინდანებს წყურობდა ტანჯვა წამება, როგორც ღვთაებრივი ნიჭი. ესე იგი, ის რისთვისაც ჩვენ ადახავ წუწუნებთ, ვამბობთ, რატო არის ამ ქვეყნად ამდენი საშინელება, ამდენი რამ სინამდვილეში, ის ჩვენი სული საკეთილ დღეოთაა ზმანო და დანო. ჩვენ ჰქონდა საქართველოს საქართველოს ჰქონდა ოქროს ხანა და ჩვენ ისტორიიდან ვიცით და წუხართ, რატომ მოხდა, კაცო, რომ ასეთი ქვეყანა, რომელიც უპირველესი ქვეყანა იყო იმ დროს მე-12 საუკუნეში, ჩვენ წაგვიკითხია პირდაპირ მემატიანე, რას ამბობს, ზოგი ამას თითქოს უარყოფს, რატო ვერ გავიგე, იქ პირდაპირ წერია, ალბათ არა აქვს ზოგ საკითხული. პირდაპირ ეს ქვეყანა საქართველო იყო ისეთი ძლიერი, ისეთი ქვეყანა, რომ მთელი მსოფლიო შემონატრონდა მას. თქვენ იცით, იქ პირდაპირ წერია აღმოსავლეთ და დასავლეთიო, მაშინ ამერიკა არ იყო აღმოჩენილი, მაშინ ეს შორეული ქვეყნები ველურად ცხოვრობდა, აი რაც იყო ცივილიზებული სამყარო, აი დღეს ვთქვა ევროპა, ნახევარი ეს აზია, აფრიკის ჩრდილოეთი,
შემონატრიდა საქართველოს პირდაპირ წერია, შემონატრიდა თამარს და ჩვენ წუხვართ რატომ მოხდა? Რატომ დაუშვა უფალმა? Მაგრამ ჩვენ ხედავთ შემდგომ ისტორიიდან რომ ჩვენი ცოდვების გამო მერტმა აიღო ეს ოქროს ხანის საქართველო და ხედავთ ჩვენ ყოველ საუკუნეს რამხელა ნაწილის გვაჭრი და მტერი გვაჭრი და გვაჭრი და რა დიდებული და რამხელა იყო ეს საქართველო რომ ერთხელაც რამხელა ნაწილის გვაჭრი ან მოგვაჭრეს და მაინც არის და მაინც დიდია და მაინც მშვენიერია. მაგრამ ჩვენ ყოველთვის როცა ამას ვამბობ აქვე უმატებ ეს ცოტა თემას გადადის, მაგრამ არ შეიძლება არ დავუმატო. ყველა წართმეული რაც კი არის ჩვენ ბავშვებს უნდა ვასწავლოთ, რომ ეს არ არის წართმეული არის, მაგრამ ეს არის საქართველო. ყოველთვის უნდა იცოდნენ ჩვენებმა, რომ სოჭი, აფხაზეთი, ტაო-კლარჯეთი, ალავერდის მხარე სასომხეთში, საინგილო აზერბაიჯანში, დვალეთი ოსეთში, თუ ხوار გამოჩა რამე, ეს არის სრულიად საქართველო ძმანო და დანა. და გამნაჯო. რატომ მოხდა? იმიტომ რომ აი ესეთ ყოფაში, ესეთ ფუფუნებაში ყოფნა ქართველებს თავში აუვარდათ. და იცით, თქვენ გარნისისომ თუ დიდგორის ომის დროს ლოცულობდნენ გულყურვალებ იმ დონეზე, რომ წმინდა გიორგი ხილულად გამოეცხადა გარნისის ომში, როცა ჩვენ და დაცემა დაიწყო იქიდან პირველი განისის ომში, ხრეობდნენ და მთელი ღამე დოლგარმოში და ცეკვათამაში და სმაში გაატარეს. ესე იგი, ეს უკვე აღარ იყო ეს ფუფუნება საჭირს ჩვენთვის ეთყობა, როგორც თავში აუარდათ ეთყობა და მოხდა ესე და რაც საჭირო იყო ღმერთმა ის მოგმართა. ესე იგი, მერეც იყო რაღაც პერიოდი ოქროს ხანასავე გიორგი ბრწყინვალეს დროს, იმიტომ რომ შეინარეს, მაგრამ მერე ისევ აურებდნენ და აი ეს რაც იყო, იყო არა ის, რომ ჩვენ ვთქვათ, რომ მე თუ რატომ მოხდა და დავკორდეთ ღვთის წინაშე პირიქით, ეს იყო ჩვენი წამალი, აუცილებელი, რომ თლად არ გამოვსულიყავით წობიდან და არ ყოფილიყავით ისეთები, ზოგიერთი რო არ მინდა დავასახელო ქვეყანა დღეს. ვიქნებოდ ისეთი. მაგრამ მე შე უყარდა საქართველო. უწამლა და რაც თავარია ქართველებმა ეს წამალი მიიღეს. სინანულში და ეთყობა ბევრს ვერ ამ მონაწერებიდან ზმანო დადანო რო არ გაგვიგზავნეს და არ დაიღალოთ არაჩვეულებრივი სული სასარგებლო სიტყვებია წმინდა მამების, მაგრამ ერთს ვიტყვი და დავასრულებ ზმანო დადანო. ესე იგი, სისკრის, უბრალოდ წუხლის გუშინდები, ანუ დღევანდელი დღის საკითხავებში ამოვიკითხე ესეთი რა. ძალიან უბრალო. მაგრამ აი ამბრივი, ასე ვთქვათ, ფორმულა. ფორმულა როგორ უნდა გადარჩე და როგორ უნდა ცხონდე. როგორ უნდა გადარჩე, რომ მეორედ მოსვლის დროს მარცხენა მხარეს არ დადგე და დადგე მარჯვენა მხარეს. დავიმახსოვრე. ძალიან უბრალო, ერთი შეხედვით შეიძლება ვერც მივხვდეთ, ვერც დავაფიქსიროთ და განმარტოთ. ცეცხლი იგი გენისა და ბნელი გარესკნები, მატლი უძილო, ეს ლოცვა ესე, ლოცვა, დღევანდელი. მატლი უძილო, ხრჭენა კბილთა, ჯოჯოხეთი ესე, მეორედ მოსვლის დროს რო იქნება, რა საშინელება იქნება, რომელი მოელის ცოდვილთა, ბილწთა, და უკეთურთა. ესე იგი, ცეცხლი, გენი, ეს ბნელი. შეიძლება, უცე ვერ დააფიქსირო. ზოგს ოთახში გასვლა ეშინი. და ეს იქნება სამარადისო სიბნელე. რა საშინელება? მატლი უძილო. ესე იგი, რაღაც საშინელ, ეს ჩვენ ენაზია გადმოცემული, რომ გავიგო. ესე იგი, უზარმაზარი რაღაც მონსტრი, უჩხული, რომელიც დაუძინებელი იქნება, კბილთა ჭენა, ესე იგი ისე ჩიში იქნება, რომ კბილებს კბილებზე აკრაჩუ, ესე იგი ჭენა იქნება, რომელი მოელისო, სოდვილთა, ბილწთა, უკეთურთა. ეხლა შეიძლება ამას რომ ვკითხულო, ხო იცი ადამიანი როგორია, თავისთავზე კი არ ფიქრობს, აი ფიქრობს, მოვა მეორედ მოსვლა და ისე მეზობელი ისეთ ნაცხენია, აი გეტირება ყოფა. ეს არ არის ხო ზმანო დადო. პირიქით ნახე,
ამაში ჩვენ ყოველთვის აი ფორმულასავეთ ამაში უნდა ჩავსვა და ყველასში რაც კი რაც არის დარიგება ჩვენთვის ყველაფერში ჩვენი თავი უნდა ჩავსვათ რომ სარგებელი გამოვიდა რომელი მოერთ ცოდვითა ბიცლა და უკეთურთა უნდა ჩავსვათ ჩვენი თავი ასევე წერია კიდევაც უკეთურთა რომელთაგან პირველი მე ვარ ნახეთ როგორ კალაპოტში გვაყენებს ეს ლოცვა ესე იგი რო არი ფიქრო აი იმას მო ამას მო ის იმის ბრალი არაბეთ რომელთაგან პირველი მე ეხლა ძმანო და დანო ყოვლად ბოროტი დამატებულია ესე იგი ზოგჯერ შეიძლება ვიფიქროთ რა წერია კაცო ცოდვილ და ბილც და უკეთურ და ყოვლად ბოროტი როდისვა ზოგი ამბობს ეს არ არის სწორი ძმანო და დანო ეს არის წმინდა მამის დაწერი წმინდა მამების უბრალოდ შააგონებდა სული წმინდა აი ჩვენი სახელობის ტაძარი სული წმინდა შააგონებდა ეს სული წმინდა შააგონებდა ყოვლად ბოროტი ზოგი იტყვის არა რა არ ვარ ეს ყოვლად ბოროტი ეს რაღაც არ ხარ ყოვლად ბოროტი კი მე რომ მეუნები ეს სიტყვი არ თვა გულახდილები თუ იქნები თუ ჩავიხედავ ჩვენ თავში ა რამდენ სიმწეს აღმოვაჩი აი ზოგჯერ ისე ხდება მეთი გვიფარავს და თვითონ ვერ ხედავთ მაგრამ ზოგჯერ მეთი დაუშვებს იმდენად უგულისხმოები ვარ იმდენად ვეღარ ხედავ ჩვენ შინაგან სამყაროს ღმერთი ზოგჯერ დაუშვებს ძმანო და დანო რაღაც საშინერ ბილს ჩვენს და მეરે ხვდები ხოდა თუ იქნებით გულახდილი ხო უნდა ვიცოდეთ რა ბილი არის ჩვენში და ნახეთ ცეცხლი გენისა ბნელი გარესკელი მატრი უძილო ჩენაკილთა რომელი მოერის ცოდვითა ბილსა და უკეთურთა რომელთაგან პირველი მე ვარ უფალო ყოვლად ბოროტ არამედ ნახეთ ახლა მოწყალე მეკმე ხო იმ საჯულო მართალო ისე კი არ უნდა ვთქვათ რატო უფალო და რატო ძიდა მართალო არამედ მოწყალე მეკმენო იმ საჯულო მართალო და ტკბილო და ნუ მიმცე სატანჯერთა დაუსრულებელი აი ეს ერთი ამ სლოცის თქმა გული გააზრები ისნი ჯოჯოხები სადაც ვაყვებს რატომ ეხა რატომ და უყურებ ჩვენ ხომ ვიცით და გწამს ქრისტიანული სწავლება ქრისტიანული სწავლებით ხომ ვიცით რომ ღმერთ ჩვენ თითოეულ ჩვენთაგან ღმერთ ჩვენ ისე უპარვა ისე უსაზღვროდ უპარვა ამის წარმოდგენა შეუძლებელია მაგრამ ყველას დიდი სიყვარული რადგან მამაშვილური სიყვარული ამქვეყნა ჩვენ შეიძლება ასე ვთქვა აი როგორც მამას უყვარვა ჩვენ შვილები ან ჩვენ წარმოვიდგინეთ ვიყვარ შვილები აი ეს სიყვარული არის ბოდიში და ბლეფი აი სიყვარულთან როგორ ღმერთს უყვარვა ჩვენ ეს არაფერი სიყვარული არის არადა ჩვენ ჩვენებური გაგებით ვიცით რა დიდი სიყვარული ის ხო მაგრამ იმასთან შედარებით სასაცი არ არის სიყვარული და თუ შვილი რომელმაც გაგაბრაზა და გააგდეს ახლა რომოვიდეს და ესეთი სიტყვები გითხრას мама მოწყალეო ჩემო მართალო мама ტკბილო მოდი შემომიშვი სახში მაპატიე მე რომელი мама არაპატიეს თავიშვი და თუ ჩვენ როიყვიან უკეთური და ყოვლად ბოროტნი მოვდივართ ხოლმე იმ განწყობაზე რომ შვილს აი ესეთ შვილს როცა მონანული იქნება და ამ სიტყვებს წარმოვა ვაპატიე როგორ გონია მერტი რომელსაც ასე უსაძროდ უყარვარ და მამაშვილის სიყვარული ეს სასაცილო ამ სიყვარულთან შედარებით აი ამას რომ წარმოთქვა ხო გვაპატიებს ასე რომ აი ეს ლოცვა და ესეთი ლოცვა ესეთ შინაარსისა ბევრი ლოცვა უბრალოდ ეს რაღაც ლამაზად არის დღევანდელი დღეს დღეს ეხმიანება აი ამის წარმოთქვა ამის გააზრება რომ შეყოლად ბოროტ ყოლად ცოდვილი ხარ ის წინაშე შეიძლება ვიღაცასთან მართალი ხარ კაცო ის შეიძლება მაგრამ ღვთის წინაშე საზიზღარი ხარ ყოლად ბოროტი ხარ ბილწი ხარ და ღმერთს ეთყვი უფალო აი შემიწყალ ასე ვილოცე დახსნილი ხარ ჯოჯოხეთისგან დახსნილი ხარ სატანჯებისგან ძმანო და დანო ასე რომ აი ეს ყველაფერი გავიაზროთ და მეორედ მოსვლის კი არ გვეშინოდეს იმის რომ აი ამ განწყობაზე რომ თუ აღიქნა
Ai amis beșinodes. Imis beșinodes, roca imis ro vart egoistebi gaumartot tvas khel. Შეძლების და გვარად ძმანოდა დამ შეძლების და გვარად მინმე არც ამბობია იდეალურად დაავახა რაიმის საპატიმროებს და შეძლების რაღაცა დავიწყოთ რაღაცა ვილოცოთ პატიმრებისთვის თუ ვერ მივდივარ აი დილით რო დავასრულებთ როცა თქვა აი ახლა რამდენ ხალხს იჭერი ხო რამდენი ხალხია გაჭვი თქვა უფალო დაიფარე ყოველი პატიმარი და უკვე ჩაგვეთქვა რომ ვიყავდა პატიმრები თუ გვეთქვის უფალი რომ საპატიმროში ვიყავით თუ არ მივედით ორ შემთხვევაში ჩვენ უფალო ლოცულობდით უფალი გვეთქვი შენ ლოცულობდი არ გავიცდებოდ არცერთი დღე ამისთვის შენ აქეთ მარჯვნისაკენ ესე იგი ძმანო და დანო გარდა ამისა აქ სიმბოლური მნიშვნელობაც აქვს პატიმარში არ იგულისხმება მარტო საპატიმროში დაპატიმრებული ადამიანი აქ სულიერია უპირველეს ყოვლისა დიდი ყველაზე მთავარი სულიერი სულიერი პატიმრები კი ისინი არიან ვინც ეკლესიაში არ დადიან ეკლესიაში ეკლესიურად არ ცხოვრობენ ესენი ჩვენი ბებიებია დებია მამიდაშვილებია ვიღაც ხო ყველა მეზობლებია იმათ დავეხმაროთ კარგი ციგნი ხება რომელსაც რომთან შევაგონებ ვაჩუქო მოვლენ ასე აი ესე უნდა ვიმოქმედოთ ჩვენ რამე შეგვიძლია ჩვენ ავტორიტეტი ვართ მათ წინაშე ჩვენ უთხრათ ჩვენ აუხსნათ ქრისტიანობა ასე რომ ძმანო და დანო თუ მოვინდომებთ დიდებულად გავაკეთებთ სიკეთეს არ არის ამისთვის საჭირო მატერიალური ზოგი ამბობს მე აქეთ მომეხმარონ აქეთ დამეხმარო ეს არ არის აქეთ კი დაგეხმარონ მაგრამ შეწყო ვიღაცას უნდა დაეხმარო ამით მაინც კაცო აჰა არსად არ მიდიხარ კაი გაჭირებული ხარ ყოველ დღე მაინც თქვი ყველა გაჭირებულს გაუმარჯოს ყველა გაჭირებული დალოცე უფალო ამასაც თუ არ ამბობ ესეც აბა რა შენ კიდე ესე მარტო შენ იყო კეთილი და შენ სურვილ არც კი უსურვებს სხვას სიკეთეს აი ამიტომ დავიჯებით ძმანო და დანო შეიძლება ვინმე თქვას კი მაგრამ გარდაქმნას უნდა დიდი დრო როდის გარდავიქმნები მე თვილი ეს არაფერი გარდაქმნას აი მე ამოვიწერე ამას წაგაკითხებ და წავიკითხავ და დავასრულე. ღვთაებრივი იოანე ოქროპირი ამბობს: სვავს კითხვას და ნუ ვინ იტყვი თუ ვით არ შეგწო შეცვალება მეხსაში. ანუ ესე უცხო. ესე იგი არავინ თქვას რომ როგორ შევიცვალო უცბად, ვერ შევიცვლები უცხო. ეს არავინ თქვას რომ პასუხს სცემს ესეც ღვთაებრივი ოქროპირი. რაი არს უბოროდეს ავაზაკობის? არაფერი. ავაზაკი ხო გესმით რა არის ეს არის ათის ხვრელი რუში უცხალო ადამიანი რომელიც გზაზე ხვდება ხალხს წარცვავს კლავს და ასე შემდეგ მაშინ იხილეთ ავაზაკი იგი რადონის სათნოებას მიაღწია მეხსაშინა გახსოვთ თქვენ პირველ სამოთხეში ავაზაკი შევიდა ესე იგი მაშინო გაიხსენეთო ავაზაკიო რომელიც უცებ მოიქცა და სამოთხის მკვიდრი აღმოჩნდა რომელმა არა დღენი იხმარა, ესე იგი ამ გარდაქმნისათვის მრავალი დღე არ უხმარია. არც თუ ნახევარი დღე, ნახევარი დღეს კი არ უხმარია, არამედ ერთი წამი. რამე თუ შეცვალება შესაძლებელი არს, წამსაშინა. ვინაიდგა, ესე იგი ერთ წამს შეიძლება შევეცვალა. ვინაიდგა საქმე ესე, ანუ შეცვალება. ნებასა ჩვენსაზე და არს, ჩვენ ნებაზია დამოკიდებული. გინათუ კეთილსა შინა, გინათუ ბოროტსა ზედა დადგომა. ესე იგი, შეცვალება რომ კეთილი გზით ვიარო თუ ბოროტის გზით, ეს არის ნებასზე დამოკიდებული. და ეს ნება ერთ წამშიო იყვი. აჰა, всё, მივდივარ კეთილი გზით. და ხარ ამას შრომაც კი არ უნდა და ამიტომ დავიჯები ძმანო და დანო, თუ ჩვენ არ ვიცხოვრეთ ქრისტიანულად, რომ ამას შრომაც კი არ უნდა ძმანო და დანო. აი რა უნდა ეს? რაც მე ახლა ვთქვი აქეთ. ეს არის ერთ წამში შევიცვლებით, მეორე წამში აგერ ფორმულა რაც სავიკითხეთ. ამას ვიტყვით გულით და ჭეშმარიტ გზაზე გეხარშე დალოცვი. მორჩ დამთავრდა. დაგლოცოთ, გაგურთხოთ უფალმა, ერთმა გადახარეთ და უკვე ვახლოვდება, ესე იგი დიდი მაგრის ბები დღეს არის ხორცის აღება, აი რა როგორია